მას შემდეგ რაც შაქარაშვილის მკვლელობის საქმე არსებულ საქმეს ცალკე გამოეყო, სულ უფრო ბუნდოვანი ხდება საქმის მიმდინარეობა. ფიგურანტებთან ერთად ჩნდება დამატებითი ავტომობილები. ირკვევა, რომ 18 ივნისის ღამით ბესიკ გობეჯიშვილი სამეგობართან ერთად ნახალოვკიდან ნარეკვავისკენ ტოიოტა ვიცის ავტომობილით გაემგზავრა. ავტომობილი კი როგორც ნივთმტკიცება მომხდარიდან მხოლოდ თვენახევრის შემდეგ გაჩნდა საქმის მასალებში. ნივთმტკიცების სახით პოლიციის ავტოსადგომზეა გადაყვანილი კიდევ ერთი მერსედესის მარკის ავტომობილი, რომელიც გამოძიების ინფორმაციით ნარეკვავისკენ დაიძრა, თუმცა შემთხვევის ადგილზე მისვლამდე უკან დაბრუნდა. ეს ტოიოტა ვიცი გიორგი შაქარაშვილის საქმეში ნივთმტკიცებად რამდენიმე დღის წინ გაჩნდა. მისი არსებობის და საქმესთან შემხებლობის შესახებ სამართალდამცველებისთვის პირველივე დღეებიდან ცნობილია, თუმცა ის მომხდარიდან მხოლოდ თვენახევრის შემდეგ ამოიღეს. ავტომობილი ბრალდებული სპორტსმენების მეგობარ ბესიკ გობეჯიშვილს ეკუთვნის, რომელიც 18-19 ივნისის ღამით კიდევ სამ მეგობართან, ბუცხრიკიძესთან, ბაკაშვილთან და ბეშიძესთან ერთად წავიდა ნახალოვკიდან ნარეკვავისკენ, თუმცა როგორც თვითონ ამტკიცებს, გზიდან უკან დაბრუნდა. ამოღებულ ავტომობილში, სადაც დიდი ალბათობით ყველანაირი კვალი უკვე წაშლილია, სავარაუდოდ დამატებითი საგამოძიებო მოქმედებები და ექსპერტიზები მაინც ჩატარდება. რამე ახალი გარემოება გამოიკვეთათ? ჩვენ ვთვლით, რომ არანაირი ახალი გარემოება არ არის გამოკვეთილი და ვერ გამოიკვეთება ამ მანქანასთან მიმართებით. რატო გახდა ასე გვიან მისი ამოღება საჭირო? ჩვენთვის გაუგებარია, თუმცა სასახად მინდა გითხრათ, რომ ვერაფერს ვერ იპოვიან იქ, ვერანაირი მტკიცებულებები მანდ არ შეიძლება რომ იყოს, იმიტომ რომ ეს მანქანა არც შემთხვევის ადგილზე ყოფილა, არც დაბადების დღეზე ყოფილა და ამ მანქანით, ამ მანქანაში არავინ არ ჩამჯდარა იმ დაბადების დღის მონაწილე. რატომ თვენახევრის შემდეგ და რა ახალი გარემოებები გამოიკვეთა გამოძიებაში? გობეჯიშვილის ადვოკატი ამბობს, რომ არ იცის. ფორმულამ გაარკვია, რომ მანამდე ამოიღეს ნახალოვკიდან ნარეკვავისკენ მიმავალი და შუაგზიდან უკან მიბრუნებული კიდევ ერთი ავტომობილი, მერსედესი, რომელიც ახლაც პოლიციის ავტოსადგომზე დგას. ის რატიტუსიაშვილს ეკუთვნის. საერთო ჯამში ამ ეტაპზე არსებული მასალებით ირკვევა, რომ ნარეკვავში დარჩენილი ორი მეგობრის წამოსაყვანად და წვეულებაზე ნაჩხუბრების შესარიგებლად, როგორც ამას ბრალდებულები და მოწმეები ამტკიცებენ, ნახალოვკიდან 4 სავსე მანქანა წავიდა. რატო წავიდნენ ამდენი ადამიანები? ადამიანები იყვნენ ერთად უბნის ტერიტორიაზე და ამის შემდეგ უკვე, როდესაც გაიგეს, რომ წამოსაყვანი იყო ორი ადამიანი საგურამოს ტერიტორიიდან, წავიდნენ ერთად. საგამოძიებო უწყებაში საგამოძიებო მოქმედებები გრძელდება. დღეს დაახლოებით 3 საათის განმავლობაში კითხავდნენ გიორგი შაქარაშვილის ახლო მეგობარს, გიორგი მამუჩიშვილს. ის ტრაგედიის ღამეს შაქარაშვილთან არ ყოფილა და არც წვეულების სტუმარი იყო, რა იცის მომხდარის მიზეზებისა და მოტივის შესახებ. დაკითხვიდან გამოსულმა დეტალებზე ლაპარაკი არის სურვა. საიდან გავიგე უბრალოდ? სხვა არაფერი არ არის. საიდან გაიგე მისი დაკარგვის შესახებ? კი. რა კითხვები ქონდა? სხვა დამატებით კი. საგამოძიებო მოქმედებების პარალელურად პროცესები გრძელდება სასამართლოშიც. ხვალგაირკვევა 6 არასრულწლოვანი ბრალდებულის ცალკე გამოყოფილი საქმე გადაეცემა თუ არა სასამართლოს არსებითად განსახილველად. ცხეთაში მეორე წინა სასამართლოს ხდომა გაიმართება. არასრულწლოვანი ბრალდებულების ადვოკატები გეგმავენ მტკიცებულებების არარსებობის მოტივით სასამართლოსგან მათი დაცვის ქვეშ მყოფების წინააღმდეგ საერთოდ დევნის შეწყვეტა მოითხოვან. ჩვენ გვექნება კიდევ დევნის შეწყვეტასთან დაკავშირებით შუამდგომლობა, ვინაიდან არ არსებობს არანაირი მტკიცებულება გარდა შეცვლილი მოწმეთა ჩვენებებისა, რომ ზღმ რაიმე კანონგადაცემა ჩაიდინა, რაიმე დანაშაული ჩაიდინა. ხვალგაირკვევა ისიც დარჩება თუ არა საქმეში რამდენიმე მთავარი მოწმის ჩვენებები, რომლებიც დაცვის მხარემ არასანდო მოწმეებად გამოაცხადა და სასამართლოსგან მათი ჩვენებების დაუშვებლად ცნობას ითხოვს. როდესაც დროის დიდ ინტერვალში პერიოდულობით მოწმე სხვადასხვა სახის ინფორმაციას აწვდის საგამოძიებო ორგანოს, რა თქმა უნდა, სანდოობა ამ თვალსაზრისით დგას ეჭქვეშ. თავარი მოწმეები კამერებთან არჩნდებიან. ჩვენებებში კი უთითებენ, რომ დროთა განმავლობაში მომხდარის შესახებ დამატებითი დეტალები ახსენდებათ და გამოკითხვის ოქმებში ინფორმაციის სხვაობის მიზეზიც ეს არის.